The number of cases of COVID-19 outside China. The Georgian people has made it clear that they want Euro-Atlantic integration. Განაჯობა, ეს არის გადაცემა ვენცახურების საქართველოს, მე მისი ავტორი გიორგი ტეროძე ვარ. ომის მეოთხე თვე უკრაინაში, გუშინ უკრაინის რამდენიმე ოლქში კლავისმოდა განგაშის სიგნალი, დაიბომბა კიევი, დაიბომბა ლვოვი, დაიბომბა რივნო, ჩამოვარდა ათობით რაკეტა უკრაინის სხვადასხვა მონაკვეთში, იყო მსხვერპლი, დაზიანებულია საცხოვრებელი კორპუსები. Რუსეთის ფედერაცია აგრძელებს მასიურ სარაკეტო შეტევებს უკრაინულ ქალაქებზე და ეს ყველაფერი ხდება ძირითადად დასახლებული პუნქტების მიმართულებით. Როგორც უკვე აღნიშნეთ, იბომბება დასახლებული პუნქტები, რასაც აქვს გარკვეული ფსიქოლოგიური ეფექტი, თუმცა ფაქტი არის ისიც, რომ სარაკეტო იერიშებმა მოიკლო. ჩვენ ბოლო დეტალებს განვიხილავთ სპეციალისტ გიგა ინაშვილთან ერთად. Გიგა, მე როგორც ვიცი, უკვე ხაზეა და ჩვენ ახლა შეგვიძლია ის პირდაპირ ერთ-ერთ ჩავთოთ. Გიგა, გამარჯობა კიდევ ერთხელ. ბოლო 24 საათის განმავლობაში განხორციელდა რამდენიმე ოლქში ათობით შეტევა. ჩვენ რამდენიმე კვირის წინ საუბრობდით იმაზე, რომ რუსეთის სარაკეტო რესურსიც, რა თქმა უნდა, არის ამოწურვადი, თუმცა პერმანენტულად მაინც ხდება დარტყმები და ჩვენ გუშინ ნახეთ ფაქტი იმისა, რომ კიევში დაიბომბა საცხოვრებელი კორპუსები, საცხოვრებელი კვარტალი, რასაც მოყვა მსხვერპლი, რასაც მოყვა ანგრევა. რას ცდილობს შენი აზრით რუსეთის ფედერაცია ამ სარაკეტო შეტევებით, როცა მათი სამიზნე არის არა სამხედრო ობიექტები, სამხედრო ინფრასტრუქტურა, არამედ დასახლებული პუნქტები? არის თუ არა ეს ფსიქოლოგიური დაშინების ერთ-ერთი ფორმა, რაც, რა თქმა უნდა, ომში მხარეების მიერ ხშირად გამოიყენება ხოლმე? მოგესალმები გიორგი, მიესალმები შენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ეს არის, ნუ ნახავდი ალბათ შენც, რომ ბოლო 24 საათის განმავლობაში, განსაკუთრებით დღეს დილიდან, ხო, სადღაც 7 საათიდან დაიწყო უკვე ეს მასიური სარაკეტო დარტყმები, სადღაც 30-ზე მეტი რაკეტა იქნა დაშვებული სხვადასხვა წერტილების მიმართულებით. ნუ ალბათ ეს არის მათი ერთგვარი პასუხი ამერიკის მიერ მიწოდებული ჰაიმარსების ჩატანაზე და ჰაიმარსების გამოყენების დაწყებაზე. ზოგადად ოფიციალური მიდეო დადო უკვე გენერალურ მასშტაბში უკრაინის, რომ ჰაიმარსები უკვე ჩართული არიან საქმეებში და რამდენიმე საკმაოდ მაღალი ღირებულების ობიექტის გაანადგურეს ამ სისტემებმა, მათ შორის მეოცე არმიის საკომანდო პუნქტს დაარტყეს ორი დღის წინ, რომელიც ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, სკოლაში ჰქონდა გაკეთებული. იზიუმში, კერძოდ. Ну, ალბათ, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური დაშინების, ასე ვთქვათ, მცდელობაც არის ეს მასიური სარაკეტოისა, თუმცა ეხლა, რა თქმა უნდა, ისეთი მასიური დარტყმა არ ყოფილა, ეს რაც პირველ დღეებში ხდებოდა, ხო? საკმაოდ ისეთი კომბინირებული საჰაერო ოპერაცია იყო, რაც ეხლა ბოლო 24 საათის განმავლობაში ჩატარდა. აქ ჩართული იყო რამდენიმე ერთეული თუ 22 ტიპის შორმანძილზე მოქმედი ტაქტიკური რაკეტა მუზიკი, რომელმაც უკვე ბელორუსის მიმართულებიდან ისროლა 10-ზე მეტი ხაუდაური ტიპის თოსანი რაკეტა და ჩართულები იყვნენ 160 და 95 MS-ის ტიპის სტრატეგიული მომდამშენები ზენგელსის ავიაბაზაზე დისლოცირებული თვითმფრინავები არის სტრატეგიული მომდამშენები და როგორც იყო ამაზე ინფორმაცია, სადღაც ასტრახალის თავზე იყო ეს თვითმფრინავები, საიდანაც გაუშვეს ხ-101 ტიპის რაკეტები უკრაინის სხვადასხვა ქალაქების მიმართულებით. ნუ ძირითადად ეს იყო კიევი, იყო დაფიქსირდა ასევე რამდენიმე ერთეული კალიბრის გაშვებაც,
აი წერანში ნაღმისმეულს რაკეტების რაოდენობა ხო შემცირე აღკარად იგზნობა ხო შემცირებული ახლა ისეთი ტემპი ყოველდღიურად იმ რაოდენობით აღარ ისვრია და ეს ხასიათების გამოყენებაც მიან იგივე ის ხაოსდაურები ხო რომელიც ბოლოსდაურებიდან ესროლეს მოძველებული საბჭოთა რაკეტა არის ძალიან ესეთი მოძველებული ინერციული მიზნების ბლოკი აქვს და საკმაოდ დიდი აქვს მანძილიდან საკმაოდ დიდი მანძილით ცდება ასე ვთქვათ სამი შეიძლება კილომეტრთან კი ასდეს. ნუ ეს რაკეტა ეფექტური შემთხვევაშია თუ ბირთვული კობინით გაისვრი. და ხასეც რაც შეიძლება ხო ეს არის 5500 კილომეტრზე მოქმედი ერთ-ერთი ფაქტიურად ყველაზე მაღალ ტექნოლოგიური რუსული ფოსანი რაკეტა რომელიც ფაქტიურად ყველაზე ძვირი იყოს. რამდენი მილიონი ის ხასეცი კალიბრისგან განსხვავებით რომელიც ამას მილიონამდე უჩდებათ. და იმის გათვალისწინებით რომ აშკარა დეფიციტი აქვს კალიბრის და ისკანდერის რაკეტებში და ძალიან ცოტა სიცხეა ხო? აქტიურად დაიწეს ბოლო პერიოდში და ნუ დღესაც ხედავთ რომ აქტიურად დაიწეს ამ ძვირადღირებული რაკეტების გამოყენება იგივე აი ხომალდ საწინააღმდეგო ონიქსის ტიპის რაკეტებს ის რეალ ხოლმე ედემიდან ბასტიონის ტიპის ხომალდ საწინააღმდეგო სისტემიდან და აქეთ უკვე ხასიათები რომელიც რაც სხვა დანიშნულებით ქონდა ხო ამ ეგის მარაგებიც იგივე ხასიათები მესამე მსოფლიო ომის დაწყების შემთხვევაში ან მოწინააღმდეგე სტრატეგიული ბირთვული დაწყებისთვის აქვს ეს ამის მარაგები და არც ისებეული აქვს ხო ხასიათი უძეს და ამ ონიქსის ტიპის რაკეტების დანიშნულება კირიმში განთავსებული რაკეტების დანიშნულება რომ მათი პირველადი სამიზნე თურქული ფლოტი იყო ხო იმიტომ რომ ერთ-ერთი ფაქტორი ყველაზე თანამედროვე რუსული ხომალდ საწინააღმდეგო რაკეტა არის ეს ონიქსი საკმაოდ ძვირადღირებული და სახეზე გვაქვს ის რომ ნაცვლად რაღაცა საბოლოო ხომალდებისა უკრაინაში სახმელეთო მიზნებს ესვია ონიქსებს რა. კი, რამდენად ლოგიკურია ის რომ ხომალდ საწინააღმდეგო რაკეტა გამოიყენო სახმელეთო მიზნის მიმართულებით, მესმის რომ მეტნაკლებად სიზუსტით მუშაობს, თუმცა რამდენად ლოგიკურია ის რომ იგივე ყირიმიდან, იგივე საგემბანო პირობებიდან მოახდინო გასროლა, თუნდაც ოდესის მიმართულებით, თუნდაც მოვის მიმართულებით და ამ შემთხვევაში რამდენია ცდომილების ალბათობა. როგორ არის იცით, ნუ ონიქსი საკმაოდ თანამედროვე რაკეტა არის და დამიზნების ბლოკებს რაც შეეხება, დაახლოებით იგივენაირი დამიზნების ბლოკები აქვს, ხო? ინერციული ბლოკები, როგორიც კალიბრს უყენია, თუმცა კალიბრზე განსხვავებით ეს უფრო დიდი ზომის რაკეტებია და აქვს მთელი რიგი სისტემები, იგივე აი დაბალ სიმაღლეზე, ზღვიზე და პირზე დაბალ სიმაღლეზე ფენის სისტემა უყენია, ასევე ბლოკი უყენია, რომელიც საშუალებითაც მანევრირებს ეს რაკეტა, რომ აი სხვა სხვა ტიპის ხომალდების რაკეტსა წინააღმდეგო ელემენტები მარტივად არ ჩამოაგდოს და ასე შემდეგ და შესაბამისად კალიბრზე ბევრად ძვირი იქს რა. ეხლა საბრძოლო მუხტი ამ რაკეტის დაახლოებით იგივენაირი არის ხო? კობინი რაც კალიბრის კობინია დაახლოებით იგივე ეფექტი აქვს ამიზნეზე მოხვედრის შემთხვევაში შეზუსტებით იგივე აქვს. თუმცა სახმელეთო მიზანს უთაესვი, თუმცა ფასი ეფექტურობის გათვალისწინებით ჯობია რომ კალიბრი ესროლოს. თქვი რომელიც უფრო იაფია და კალიბრის ის კონკრეტული მოდიფიკაცია 3M14-ები რომელიც არის და რომელიც კონკრეტულად სახმელეთო სამიზნეებზე ზრუნვისთვის არის განკუთვნილი. Ну, პირდაპირ მიანიშნებს იმას რომ ის მასიურად არსებული რაკეტები სერიოზული დეფიციტი აქვს. თუმცა ну, ეს ახლა დეფიციტი კი არის, მაგრამ ну, ამ ზვირადღირებული რაკეტებით ცდილობენ ის ასე ვთქვათ, ის სიცარიელე შეავსონ და ალბათ ამათი მარაგებით რაღაც ნუაი კრიტიკულ რომ საერთოდ გააჩერებენ და შეწყვეტენ ამ ზუსტი დამიზნების ფოსანი რაკეტების გამოყენებას რაღაცა პერიოდის შემდეგ. Ну, ეს ზუსტად როდის იქნება ამას ამის თქმა ცოტა რთული ალბათ. რამდენიმე თვეში ალბათ. თუ ციფრაზე ომი გაგრძელდა კიდევ წლის ბოლომდე. გასაგებია და თუ გაგრძელდა ომის წლის ბოლომდე ან რამდენიმე თვეს, რა თქმა უნდა ამის შესახებ ჩვენ ერთ-ერთი ვერ ვივარაუდებთ ამ ომის სპეციფიკიდან გამომდინარე. შენ რამდენჯერმე ახსენე რეზერვები, შენ რამდენჯერმე ახსენე ფასი ამ რაკეტების, მაინც მივდივართ საბოლოოდ იქამდე, რომ ომის წარმოება პირდაპირ კავშირშია ეკონომიკასთან, პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ბიუჯეტთან. ამ სანქციების პირობებში, რაც ამ დროისთვის მოქმედებს რუსეთის ფედერაციისთვის, რამდენად შეძლებს შენი აზრით გრძელვადიან პერსპექტივაში რუსეთის ფედერაცია ომის წარმოებას იმ თუნდაც სახმელეთო ქვედანაყოფების ლოგისტიკურ უზრუნველყოფას, საკვებით, საწვავით, საბრძოლო მასალით და ასე შემდეგ, თუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა კიდევ უფრო დამძიმდა და სავარაუდოდ კიდევ უფრო დამძიმდება სანქციებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. რამდენად აქვს რუსეთის ფედერაციას ამის მზაობა
და ამის ფინანსური რესურსები. Rumor, sicit, nu e sabdul omocmedei, vira se clar, nu ne vis mie sabdul omocmedei, mara, povre, la dezeț, nu dalia, nu pindu le sab complexuri, astfel ca sabdul omocmedei, vira, dar ata s-o bifa, s-o elemente, ia hoci ar fi. Ca aici nu e povre, la drumele elemente, nu se vila pare, că tu pisi faze, mara gebi și un cil de bat, dar utar de bat, congresul i-a heu bizusti, dar nici ne vis și are, se sar nici n-au simas om, omis armoiba scacere, om scacere, benda și ești uita, ho, igiure, calibrele შეიძლება გაუთავდეთ ის კამერების დეფიციტი 26 ტონამდე გამოყენება, მაგრამ იგივე ტოჩკას ტიპის ტაქტიკური რაკეტები, ურაგანის რაკეტების მეჩის რაკეტები, სხვადასხვა კალიბრის ლულიანი, აი ჰაუბიცის ტურები 122 მმ-იანი, 152 მმ-იანი, ფაქტიურად ესენი უფასოა და ულევი მარაგები აქვთ საბჭოთა პერიოდიდან შემორჩენილი და ამას იყენებენ ახლა. ეს დათვალისწინებელი ამ რაკეტების მოქმედების რადიუსი იგივე პირობითად ტოჩკას მოქმედების რადიუსი მნიშვნელოვნად განსხვავდება კალიბრის მოქმედების რადიუსისგან და შესაბამისად მოუწევს ასე თქვა შემჭიდროვება ბრძოლაში და მაგალითად იგივე ასტრახანიდან ვერ მოხდება გასწრება და იძულებულები იქნებიან ლუგანსკიდან ან უკვე მოსაზღვრე რაიონებიდან ან დონეცკიდან გააჩნიათ ფრონტის რომელ მიმართულებაზე იმუშავებენ ახლა დანაწარმოონ ეს ბრძოლა. აი ზუსტად გიგულისხმე რამდენად აქვთ იმის შესაძლებლობა რომ ასე შეამცირონ დისტანციები და ფაქტიურად საკმაოდ მომზადებულ გაწვრთნილ და უკვე აღჭურვილ უკრაინულ არმიასაც გაუწიონ უკვე ბრძოლა გრძელვადიან პერსპექტივაში. აი ხა მე რაც შეიარაღების სისტემები ვარ, სისტემები ხო აქ უფრო საბრძოლო მასალებზეა საუბარი, რამდენი ხანი ეყოფათ. Ну, хаубицები და რეაქტიული артиллерийის სისტემები, ხო, ურაგანები, გრადები, ხა სმერჩები, ის ავტონომა კიდევ ყოფილი, კიდევ კარგა ხანი აწარმოული, ხო, მინიმუმ წლის ბოლომდე იმ ინტენსივობით, როგორი ინტენსივობითაც ახლა აწარმოულია საბრძოლო მოქმედებს, პრობლემოთ გაქაჩავენ ასე ვთქვათ, მუსები, ხო? თუმცა მე რა იქნება, უკვე ცოტა თulisათქველია, თან იმის გათვალისწინებით, რომ დღეს იყო კიდევ ერთი განცხადება პენტაგონში, რომ უკრაინა კიდევ გაცხადებულთან ერთად კიდევ დამატებით მიიღებს რო ჰაიმარსის სისტემებს და ფაქტიურად ყველა ტიპის რაკეტით რა ყველა ტიპის რაკეტა ნიშნავს რომ სავარაუდოდ უახლოეს დროებში მიეწოდება უკრაინას ატაკამის ტიპის რაკეტები. Ну მე არ გამოვიცხოვ რომ უკვე მიწოდებული იყოს, თუმცა ოფიციალური ინფორმაცია ამაზე არ არის. სიტყვაზე ატაკამის 300 კილომეტრიანი რაკეტები თუ იქნა მიწოდებული, ну დაზვერვის სადაზვერვო ინფორმაცია საკმაოდ ესეთ სერიოზული მიეწოდება უკრაინას, ფაქტიურად ონლაინ რეჟიმში აწარმოებს ოლს და ატაკამის ტიპის რაკეტები და თავის მხრივ უკვე მიწოდებული ეს GMLRS-ის ტიპის რაკეტები, ხო, რომელიც უკვე ტაქტიკულ სიღრმეზე შეზღუდავენ რუსული артиლერიის მოქმედებას და თავის მხრივ ატაკამს უკვე ოპერატიულ სიღრმეში შეზღუდავენ რუსული სარაკეტო ჯარების მოქმედებას, საკმაოდ ისეთი ზუსტი დამიზნების საბრძოლო მასალა არის ორივე. იგივე ატაკამებით შესაძლებელია მოახერხონ ისკანდერების განადგურებას, კი თუ კი შესაბამისი სადაზვერვო ინფორმაცია იქნება ამისი. აი ამაზე იქნება სწორედ ეს დამოკიდებული და აი რუსების სადამდე გაჩავენ ასეთ ტიპის ომს, ამაზე კი გიპასუხე და ამაზე ვარ რომ ამ სტანდარტული საბრძოლო მასალებით, რომელსაც ახლა მასიურად იყენებენ, ხო, რეაქტიული артиლერიის რაკეტები და იგივე თუნდაც ავიაციო ბომბები, ხო, ავიაციის მოქმედება თუ გააქტიურდა შემდეგ თვეებში, კიდე ამისი რესურსები кайხანი ეყოფათ. თუმცა აი პრობლემები ცოტა სხვაგან აქვს რა. ეხლა აქ თავი რა არისო? დიდი რაოდენობით მოხდეს GMLRS-ის რაკეტების შეტანა უკრაინაში და რაც ბოლო დღეებში რაღაც არის ხო ლაპარაკი, მასიურად ინადირონ ლოჯისტიკურ კვანძებზე და საშტაბო სამეთაურო ცენტრებზე, რომლების ყობრიდან გამოყვანას და განადგურებას ფაქტურად მოშლის მათთვის მთელი პრაქტიკალებს. და შედეგი ამის იქნება კონკრეტული მიმართულებებზე კონკრეტული არსებული შენაერთების მართვის სისტემის მოშლა და ასე ვთქვათ მათი ბრძოლიდან გამოთიშვა. ამ მხრივ ძალიან ასე სწორი ტაქტიკით მოქმედებენ უკრაინელები. ჩვენ ნახეთ იზიუმში საშტაბო პუნქტის განადგურება და პრინციპში მოდი უკვე ფრონტი მიმოვიხილოთ, ასე ვთქვათ ორი ძირითადი მიმართულება არის. ერთი არის ჩრდილო-აღმოსავლეთის მიმართულება, მეორე არის სამხრეთის მიმართულება. ერთ მიმართულებაზე განსაკუთრებით აქტიურობს რუსული არმია, ხოლო მეორე მიმართულებაზე, სამხრეთის მიმართულებაზე
Kherson-ის მიმართულებას გულისხმობ ამ შემთხვევაში უფრო კარგი შედეგები აქვს უკრაინულ არმიას და რიგ მონაკვეთში კონტრშეტევაზეც არიან გადასულები. მოდი დავიწყოთ ჩრდილო-აღმოსავლეთიდან. რატომ ცდილობს ასე ვთქვათ რუსეთის ფედერაცია მაქსიმალურად მოკლე ვადებში აიღოს ასე ვთქვათ ლისიჩანსკის მონაკვეთი და სრულად დაფაროს ეგრეთ წოდებული დნრ-ის ლნრ-ის უკაც რაღაც ლუგანსკის ეგრეთ წოდებული სახალხო რესპუბლიკის ტერიტორია ბოლომდე ის ხომ არ არის გათვლილი ასე ვთქვათ იმაზე რომ შემდეგ კრემლმა განაცხადოს ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი არის მიღწეული ჩვენ გავათავისუფლეთ რუსეთის მოქალაქეები ეთნიკური რუსები რომლებიც ცხოვრობდნენ ეგრეთ წოდებული დონეცკის და ლუგანსკის რესპუბლიკებში რატომ აქვთ ასე ვთქვათ ამის ასეთი მოთხოვნა მაშინ როცა ძალიან დიდი დანაკარგები აქვთ რეალურად იგივე სევეროდონეცკის მიმართულებაზე, იგივე ლისიჩანსკის მიმართულებაზე, თუმცა ხედავთ, რომ მაინც ჯიუტაც ცდილობენ, რომ შეკრან ის ალყა, ასე თქვა, და ალყაში მოაქციონ ქალაქი ლისიჩანსკი და იქ დარჩენილი უკრაინული დაჯგუფებები. რა არის ამის მთავარი მიზეზი შენი აზრით? კი, ნუ დავიწყებ ახლა იმით, რომ უკრაინელების მხრიდან ეს სევეროდონეცკის გამაგრებას, ხო? სუპერტაქტიკულ დონეზე ის დანიშნულება ჰქონდა, რომ საკმაოდ სერიოზული რუსული ძალები მიიზიდა თავის თავზე ამ პატარა ქალაქმა, გამოფიტა ეს რუსული ძალები და ასე ვთქვათ, დრონის და უკრაინულ მხარესო კონკრეტული საბრძოლო სისტემები მიიღო შეერღებაში, აი რაც ახლა ბულპერიუჩი შემოვიდა და მომხდარიყო მათი ჩავშება უშუალოდ ქვედანაყოფებამდე, აი ძალიან მოკლე დროის ძალიან მოკლე მონაკვეთში მოხდა იგივე ჰაიმარსების ატრიცება და მათი საბრძოლო გამოყენების დაწყება. ამან ასე თქვა სევეროდონეცკზე რუსული ძალების ჩაკეტვამ ამოასრულა მთელი მიმართულებაზე მყოფი უკრაინული ძალები, რომელიც გამოფიტვის პირას იყო, ხო, მისრულები და საკმაოდ დიდი დანაკარგები გამოიწვია რუსულ ძალებში. აქ ძალიან მარტივი ტაქტიკით მოქმედებდნენ უკრაინული ძალები, ანუ აღმატებულ მოწინააღმდეგესთან ბრძოლის დროს ასიმეტრიული ომის ელემენტებით, ქალაქში ბრძოლის ელემენტებით, მინიმალური, აი ძალიან მცირე ძალებით ებრძოდნენ დიდი ძალების მქონე, ასე ვთქვათ, ტექნიკით გარდა უცხოელი ძალის დიდი რაოდენობის მქონე მოწინააღმდეგეს და მაქსიმალურად გამოფიტეს. თუმცა ეხა ეს ქალაქი რო დაეცემოდა, ეს თავიდანვე ცნობილი იყო, ბავშვთა დროის ამბავი იყო რა. რამდენიმე დღეა უკვე დატოვეს ეს ქალაქი, გამოიწვიდნენ და ნუ აქ რაღაც დაჯგუფება კიდე არის უკრაინული დარჩენილი, მაგრამ ალბათ გამოვა კიდე მომდევნო პერიოდში, ხო, შემდეგ კვირების განმავლობაში, ნუ შემდეგ დღეების განმავლობაში თუ არა. ალბათ უკვე აი ბახმუტსაც ალბათ აიღებენ რუსები ალბათ, მაგრამ ესეც ალბათ იგივენაირად ძვიად და დიდი სხვერპლის ფასად დაუძდებათ, რაც სევეროდონეცკი, ხო? ლისიჩანსკს ნახავდი, რომ საკმაოდ ისეთი უჭირდათ, ფაქტიურად იქ მდინარე არის და ქალაქში იყო უკრაინული ძალები დამაგრებული და რამდენიმე კვირა რაღაცა ძალიან ჯიუტად უწევდნენ რუსები, თუმცა წინ ვერ იწევდნენ და შემდეგში უკვე როცა აი ალყის შეკუმის საფრთხე გაჩნდა, ხო, ლისიჩანსკის მიმართულებიდან, შემდეგში მოხდა ქალაქიდან ნაწილების გამოყვანა და ამისი დაკავება და შემდეგი რა იქნება ალბათ, ნუ ლოგიკურად თუ მიჯელებთ, ამ ტერიტორიას დაიკავებენ მთლიანად და გარკვეული პლასტარმი შეიქმნება. პოლიტიკური დანიშნულება აქვს, რა თქმა უნდა, პირველად პოლიტიკური დანიშნულება არის ამისი, რომ ეს წარმოსახვითი საზღვრამდე გამოვიდნენ, რაც ესეთ დონბასის რეგიონის წარმოსახვითი საზღვარი რაც არის, ხო, რაც გაცხადებული იყო, რომ უნდა ასე ვთქვათ გაეკონტროლებინათ და შეიქმნება რაღაც ძლიერი დაჯგუფება, რომელსაც საფორტიფიკაციო ნაგებობებით გაამაგრებენ, საინჟინრო ნაწილები იმუშავებენ სერიოზულად და საკმაოდ რთული იქნება შემდეგში მათი აქედან განდევნა და მომზადდება ესეთი ძლიერი პლასტარი, მომზადდება, რომ შემდეგში ალბათ შეტევა მიიტანონ ისეთ მნიშვნელოვან ქალაქებზე, როგორც ნიპრო არის და ზაპოროჟიე. ალბათ, ნუ ესეთი ნელი, მაგრამ ძლიერი შეტევები დიდი მსხვერპლის ფასად რუსები ალბათ დაიკავებენ ამ ტერიტორიებს, სანამ არ მივა ყველაფერი იმ კრიტიკულ ეტაპამდე, რომ მათი ძალები ისე შესუსტება და რესურსების, ასე ვთქვათ, ამონში რესურსების ჩასხმა მიწოდება, იმდენად არ გაურთულება, თუ უკრაინული ძალები უკვე დაკომპლექტებული ახალი ბრიგადები და ახალი დასავლური შეარაღებით მოახერხებენ უკვე გარღვეული ოპერაციების ჩატარება, თუმცა აი თავდაცვაში მდგარი რუსული ძალების განიკიდან განდევნა ცოტა იყოს რთული იქნება რა. იმიტომ რომ ეს წესდებით რაც აქვთ, ხო, ეს საკმაოდ მაღალ დონეზეა რუსულ ჯარსაც, ჯერ კიდევ საბჭოთა ჯარსაც მაღალ დონეზე ქონდა,
საინჟინრო მომზადება თავდაცვითი ოპერაციების ტერიტორიის საინჟინრო მომზადება და ამას ალბათ გააკეთებენ და ძალიან ისეთი გამაგრებული რაიონები შეიქმნება თემატულებებზეც. ზაპოროჟიეს მიმართულებით, ასე ვთქვათ, მათი წინსვლა საკმაოდ აპოკალიპტური სცენარია, თუმცა ამას კრემლი თავიდანვე ერთ-ერთ ვერსიად მოიაზრებდა, რომ მათ უნდა დაეკავებინათ, თავიანთი გეგმა იყო ეგეთი, რომ მათ უნდა დაეკავებინათ დნეპრის მარცხენა ნაპირი, თუმცა დნეპრომდე და ზაპოროჟიემდე ჯერ კიდევ ბევრი უკლიათ და მოდი გადმოვინაცვლოთ სამხრეთის მიმართულებაზე. ხერსონის მიმართულებაზე რამდენჯერმე სცადა უკრაინულმა არმიამ კონტრშეტევა და პრინციპში უკრაინული არმია შორს არ არის ქალაქი ხერსონიდან. პირველად მე ვფიქრობ, რომ იმ შემთხვევაში თუ მოხდება ხერსონის დეოკუპაცია, ეს იქნება გარდამტეხი ეტაპი ამ ომის და პრინციპში შესაძლოა, რომ უკრაინულმა არმიამ შემდეგ უპრობლემოდ გააგრძელოს ისლა აღმოსავლეთ მიმართულებაზე. იგივე ჩვენს მიერ ზემოთ ნახსენები ხაიმარსებით უკვე შესაძლებელია, რომ მიწვდნენ როგორც მარიუპოლს, ასევე ყირიმის ტერიტორიას და იმ ხიდს, რომელიც ყირიმის ნახევარკუნძულს აკავშირებს კონტინენტურ რუსეთის ფედერაციასთან. ამ შემთხვევაში რას ფიქრობ, ხომ არ არის ეს უკრაინის გენშტაბის ერთ-ერთი ჩანაფიქრი, რომ სწორედ სამხრეთის მიმართულება იყოს პრიორიტეტული და აი ამ სცენარით, რომელიც მე უკვე ვთქვი, მოახდინონ და შეიტანონ გარდატეხა ამ ომში? ხო, მარიუპოლზე ხარ, როდის შეუტავენ, როგორ ეს ცოტა თვისათქმელია, ჯერჯერობით ჰაიმასებს არ შეეხება, ოთხი მანქანა არის ჩატანილი ოფიციალურად, ოთხი მანქანა მუშაობს, თუმცა ესენიც უკვე ეფექტურად და როცა მათი რაოდენობა სწორედ დივიზიონამდე ავაყო, 18-მდე საერთოდ შეიცვლება სურათი. ანუ რა ბევრს გონია, რომ ვითომ არაფერი რაღაც ერთი კონკრეტული სახეობის საბრძოლო მანქანაა, მაგრამ იმდენად თანამედროვეა და იმდენად სერიოზული ეფექტის მოტანა შეუძლია ტაქტიკურ და ოპერატიულ სიღრმეებში მის საბრძოლო მასალას, რომ ფაქტიურად კი იქნება საკმარისი რაოდენობა, მთლიანად შეუძლია ბრძოლის ველზე პროცესების შემოტრიალება. ხერსონიდან დაახლოებით 8 კილომეტრში არიან ახლა უკრაინულ ძალები. ეს 8 კილომეტრი საკმაოდ ახლომანძილია ფაქტიურად ნაფტოსების მუშაობა, 120 მმ ნაფტოსების მუშაობის მანძილზე არიან. აქტიურად არიან ქალაქში შესული უკრაინული დივერსიული ჯგუფები და მწერალმა კორექტირებლები, რომლებიც არტილერიის კორექტირებას ახდენენ და ასევე იქ ჩარჩენილი გარკვეული პარტიზანული ჯგუფები მოქმედებენ ისი კარგად. ну ხა როგორი იქნება ამ მიმართულებით გარღვევითი ოპერაცია, ცოტა რთული სათქმელია, იმიტომ რომ აქ რელიეფი ცოტა ისეთი არის, რუსებსაც გაუჭირდათ ამ მიმართულებაზე ბევრი ზახის ხოლმე, ხო უკრაინელებმა სიტყვაზე რატო არ მოაწყეს საფორტიფიკაციო ნაგებობები იმ კონკრეტულად პერე კონკრეტულად საუბარის ყირიმიდან რომ გადადიხარ ხო ამ ტერიტორიაზე, ძალიან ისეთი დაჭაობებული და წლიდაფარული ტერიტორიებია და ფაქტიურად არათუ რაღაც ბეტონით გამაგრებულ ხანძრის ათეთრეტებს, არამედ აი რაღაც სტანდარტული სანგარსავალები რო გათხარო და ბლინდაჟები, რაღაც ნახევარსაათში მთლიანად წყლით არის ავსე. და ცოტა არ იყოს და რთული ამ ტერიტორიების გამაგრება და თვითონ ქალაქს რაღაც შეეხება ხერსონს, ხო? იქ რაღაც გარკვეული საინჟინრო ნაგებობები უკვე აშენეს რუსებმა. ალბათ ეს გადალახვები არის და გადალახავენ უკრაინულ ძალები, უბრალოდ მთავარი არის, რომ ხერსონის მიმართულებაზე რუსებმა რაღაც გარკვეული ძლიერ დაჯგუფებას არ მოუყარონ ისევ თავი. ეხლა ამ ეტაპზე საკმაოდ შემცირებული არის ძალები და ფაქტიურად ძალების დიდი ნაწილი მარიუპოლის გავლით გადაიყვანეს დონბასის მიმართულებაზე და შეტევით ოპერაციას ფაქტიურად ამ მიმართულებიდან რუსები აღარ აწარმოებენ. თავდაცვაში არიან მთლიანად და ის ტერიტორიები, რომელიც უკრაინელებმა დაიკავეს, ხო, ნუ აქ ტერიტორიებიდან ფაქტიურად გასულები იყვნენ რუსები და თვითონ ქალაქს რაც შეეხება, ეხლა რადონეზე დაიცავენ უკვე ცოტა თული სათქმელია, გააჩნია როგორი ძალები შეუტევენ უკრაინული მხრიდან და აუცილებლად მინდა კითხო, ჩვენ ვარ ვახსენებთ რადიოსტრიის ჯგუფები, კითხო ესე იქნება რა, ჩვენ ვახსენებთ ის მაკორექტირებლების რადიოსტრიო ჯგუფები უკვე შესულები არიან ხერსონში, თუმცა ჩვენ ხედავთ უკვე რამდენიმე თვეა, რომ ხერსონი ოკუპაციის პირობებში აგრძელებს ბრძოლას, გულისმობ არაკონვენციურ ბრძოლას, რომელსაც აწარმოებენ იქ მყოფი ადამიანები. ჩვენ არ ვიცით ეს ადამიანები არიან სამხედროების სპეცდანიშნულების ოპერატორები თუ რიგითი მოქალაქეები, რომლებიც ასე ვთქვათ ცდილობენ დაეხმარონ უკრაინულ არმიას.
ბევრჯერ ნახეთ, ბევრჯერ შეგხვდა დადასტურებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რუსეთის მხარეს გადასული უკრაინის მოქალაქეები, ჩინოვნიკები მათ შორის იყვნენ ლიკვიდირებულები. ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ უკვე ფაქტიურად მზადა პლაცდარმა და ეს ერთგვარი მარკერი იმისა, რომ უკრაინულ არმიას შიგნიდანაც დაეხმარება ის არაკონვენციური ძალები, რომლებიც ამ დროისთვის ხერსონში არიან და რამდენად მასშტაბური იქნება შენი აზრით ეს დახმარება თუ მოხდება? როგორ არის ისიც, ну, тэган магазин пистолет партизанული ჯგუფები მეთქი. Ანუ ერთეულ პერსონებზე მიდის ნადირობა იმ რუსეთის მხარეს გადასული ნებზეც, რუსეთის ზოტა ისეთ სერიოზული ფიგურები, ვინც იყვნენ, ხო, მათი განეიტრალება, ლიკვიდაციები ხდებოდა, თუმცა ესეთი მასიური პარტიზანული ომი არ არის გაჩაღებული, ხო, დააკუტებით. მასიური პარტიზანული ომი ნიშნავს, რომ დივერსიული აფეთქებები უნდა მოხდეს, გზების გაიდების დადება და ტექნიკის აფეთქება მასიურად, შენობების აფეთქება, ხიდების აფეთქება, გარკვეული კვანძების აფეთქება, იგივე და აი საბრძოლო მასალის შემნახველი საცავებზე დივერსიები და ასე შემდეგ. ესეთი რაღაცები ძილად არ შეინიშნება ხერსონში, ხო? საკმაოდ ისეთი ჩემი დაკვირვებით საკმაოდ სუსტი პარტიზანული მოძრაობა არის, არ არის სერიოზული, რომლებიც კონკრეტულ ადამიანებს ენადირობენ და ეხლა თუ უკრაინულმა ძალებმა დასავლეთი მიმართულებიდან ხო შეუტია უკვე ქალაქს, ხო? ეხლა იქ ზურგში როგორი პარტიზანული ისინი გაჩაღდება, ესეც მიასწავლელი თუ შეიძლება, არის რაღაც რესურსი, რომელიც ჯერჯერობით არ ჩანს და მომენტალურად თითქოს ამ ყველაფერმა. ეს რა თქმა უნდა დიდი ის იქნება, რა ვქვია, დიდი მხარდაჭერა იქნება ძირითადი ძალებისთვის და რა თქმა უნდა დაეხმარება ქალაქის გათავისუფლებაში რა. ეს საკმაოდ ისეთი ის არის პერსპექტიული მიმართულება უკრაინის შეარღებულ ძალებისთვის, იმიტომ რომ იგივეად როგორც უკრაინულმა ძალებმა ვერ გაამაგრეს ტელეკომზე, ხო, ის კონკრეტულ ტერიტორიები, რუსეთისაც გაუჭირდებათ აქ თავდაცვითი ოპერაციების ჩატარება და დიდი შანსია, რომ ნაწილმა მარიუპოლის მხარეს დაიხიოს და ნაწილი გადაუდგეს უკან კირივში, ხო? იმაზე არ დამოკიდებული უკრაინელები დაძალებს მოყრიან თავს და ეხლა ამ ეტაპზე რა ჩანს, ტაქტიკური ისინი არის, ტაქტიკური წარმატებები არის მხოლოდ და ოპერატიული დონის გარღვევა, რა თქმა უნდა, ქალაქზე არ დაწყებულა და ასფიქსირდება არაფერი რა. მაგის ძალები ამ მიმართულებაზე უკრაინას ჯერჯერობით არ ყავს, მას უწუწუებს რა. დიდი მადლობა გიგა, ჩვენს კითხვებს პასუხობდა ანალიტიკოსი გიგა ინაშვილი და გადაცემის ბოლოს ტრადიციულად გაგაცნობთ ინფორმაციას რუსეთის არმიის დანაკარგების შესახებ, რომელიც გაავრცელა უკრაინის გენერალურმა შტაბმა. 60 ერთეული სპეცტექნიკა, 2664 ავტოტრანსპორტი და ცისტერნა, 14 მცურავი საშუალება, იგულისხმება როგორც ხომალდები, ასევე კატარღები, 129 ფრთოსანი რაკეტა, 670 უპილოტო საფრენი აპარატი, 217 თვითფრინავი, 217 ვერტფრენი, 184 თვითფრინავი, 99 ერთეული ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა, 764 საარტილერიო სისტემა, 243 ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემა, ჯავშანმანქანა 3659 ერთეული, 1522 ერთეული ტანკი და 34850 ჯარისკაცი. ეს არის რუსეთის ფედერაციის არმიის დანაკარგები უკრაინის გენშტაბის მონაცემებით. ეს იყო გადაცემა ვემსახურების საქართველოს. შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო კვირას ზუსტად 30-სა და 30 წუთზე დროებით. Над озолом Витер над дюном и тверь Холодный, але песок Пахнет весною Очи же злипли до втомы Надто багато причин Мрію, як нам буде знов Добре з тобою Корабельні армати не розіб'ють мою мрію, міру ніколи не зрадить серце моє. Будемо віку стояти, праведним місцем.
Yeah.